დილამშვიდობის მოგესალმებით. დილამშვიდობის მეგობრებო, მოგესალმებით. კიდევ ერთხელ მივესალმები, რა თქმა უნდა, ჩვენს მაყურებელს. დღეს ჩვენი რუბრიკა ეთმობა ბრენდს, რომელიც ბავშვებისთვის არის განკუთვნილი და რომელიც მთელი სეზონია არის ჩვენი რუბრიკის სპონსორი. ზოგადად, ამ რუბრიკაში ჩვენ მუდმივად მოვიხილავთ ხოლმე ბავშვის ზრდა-განვითარებას, საუბრობთ მათ ზრუნვაზე, მათ შორის ბავშვის ჰიგიენაზე და იმაზე, რომ ბავშვების შემთხვევაში მშობლები განსაკუთრებულ ყურადღებას ამახვილებენ ხოლმე პროდუქტის ხარისხსა და უსაფრთხოებაზე. დალინის მიზანით ზუსტად ეს არის ნატურალური და ჰიპოალერგიული შემადგენლობით იზრუნოს პატარების სისუფთავეზე. პესპეს ბრენდ მენეჯერი მინდა წარმოგიდგინოთ ქრისტი მალაღურაძე, რომელიც ჩვენთან ერთად იმყოფება და რომელთან ერთადაც უნდა ვისაუბროთ ჰიპოალერგიულ ბრენდ დალინზე. ქრისტი, მადლობა სტუმრობისთვის. მოგესალმებით. პირველ რიგში მივესალმებით თქვენს მაყურებელს. და როგორც თქვენ აღნიშნა, დალინი უკვე 40 წელზე მეტია მშობლებისთვის ერთგულ ბავშვთა პროდუქციის მწარმოებელ ბრენდთან ასოცირდება. მისი ყველა პროდუქტი დამზადებულია ნატურალურ კომპონენტებზე და გამოყენებული არის ჰიპოალერგიული ფორმულები, რადგან დამეთანხმებით, რომ როდესაც ბავშვებისთვის ვარჩევთ პროდუქტებს, მნიშვნელოვანია პროდუქტების სანდოობა შეერჭვი არ გვეპარებოდეს და თითოეულ პროდუქტზე გქონდეს ინფორმაცია, რომ ჰიპოალერგიულია, ნაკლებად აქვს ალერგიული გამოვლინებები და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია და დალინს რაც ყველაზე მეტად გამოარჩევს სხვა ბრენდებისგან, აქვს ნაზის სურნელი, რომელიც ბევრი მომხმარებელი აღნიშნავს, რომ თითქოს ბავშვობაში აბრუნებს. და კიდევ ერთი პროდუქტი, რომელიც მე მგონი რომ დალინის ყველაზე ცნობილი პროდუქტია, ეს არის უცრემლო შამპუნი. თუ კი თქვენი შვილები ბანაობას აპროტესტებენ ზუსტად იმიტომ, რომ თქვათ თვალებში ქაფი ჩასდით და ეს არ მოსწონთ, ამ შემთხვევაში დალინმა იპოვა გამოსავალი და უცრემლო შამპუნი აქვს მომზადებული ბავშვებისთვის. იცით რა მაინტერესებს? ბაზარზე არის ძალიან ბევრი ბავშვთა პროდუქტი, მრავალფეროვანი არჩევანია და როდესაც ის აფთიაქში თაროზე არის, ჩვენ ხვდებით, რომ რაღაცნაირად უნდა ვენდოთ ამ პროდუქტს. რატომ არის დალინი ერთ-ერთი ყველაზე მოთხოვნადი ბრენდი? როგორც მოგახსენეთ, დალინი უკვე 40 წელზე მეტია ევროპის სხვადასხვა ქვეყანაში არის წარმოდგენილი, მათ შორის საქართველოში და პესპეს აფთიაქ ქსელში შეგიძლიათ მისი პროდუქციის შეძენა. ბრენდის მთავარი მიზანი არის ის, რომ მომხმარებლებს ხელმისაწვდომ ფასად შესთავაზოს ნატურალურ კომპონენტებზე და ინგრედიენტებზე დამზადებული პროდუქტები, რომლებიც არის მაქსიმალურად ჰიპოალერგიული და ყველაზე მთავარი განმასხვავებელი ნიშანი ვფიქრობ სხვა ბრენდებისგან ზუსტად ეს არის, რომ მაღალი ხარისხი აქვს შეთავაზებული ხელმისაწვდომ და დაბალ ფასად. იცით რა, ძალიან ხშირად წაგვიკითხავს კონკრეტულ პროდუქტებზე. მეც ლაშასაც და მარიამსაც ხშირად გვიწევს, ასე ვთქვათ, ასეთი პროდუქციის შეძენა ბავშვებიდან შვილებიდან გამომდინარე და ყველა პროდუქტს ვამოწმებთ ხოლმე ქვედა ზღვარი ასაკის გამოყენების რა არის. ხომ დაგიფიქსირებიათ, ან ზოგიერთ პროდუქტს აქვს, რომ არ არის სასურველი 6 წლიდან ზემოთ, იმიტომ რომ იმას უფრო ძლიერი ფორმულა ესაჭიროება და ასე შემდეგ. საინტერესოა დალინის პროდუქტების გამოყენება რა ასაკიდან შეგვიძლია და ეს ასაკობრივი ზღვარი, ასე ვთქვათ, რა არის? დალინის პროდუქტების გამოყენება რეკომენდირებული არის ბავშვობის პირველივე დღეებიდან. თან ასორტიმენტში საკმაოდ მრავალი პროდუქტი არის წარმოდგენილი. აბაზანის მოვლის თავის საშუალებებიდან დაწყებული, აი შემდგომ უკვე სხვა მოვლის საშუალებებით არის წარმოდგენილი. ახლა სტუდიაშიც მოტანილი გვაქვს, ვეცადე რომ ბევრი პროდუქტი მომეტანა და ასორტიმენტსაც თვალი რომ გადავავლოთ, ყველაზე მნიშვნელოვანი პროდუქტი და პირველი პროდუქტი, რომელმაც დალინს ყველაზე დიდი პოპულარობა მოუტანა, ეს იყოს შამპუნი ცრემლების გარეშე, რაც ძალიან მნიშვნელოვანია, ვინაიდან უმეტესობა პატარები აპროტესტებენ ხოლმე ბანაობას, რადგან თვალები ეწვევათ და დალინმა 40 წლის წინ იპოვა ეს გამოსავალი და დაამზადა შამპუნი ცრემლების გარეშე. შამპუნთან ერთად შეხვდებით როგორც მყარ, ასევე თხევად საპნებს და აქვს ძალიან ნაზი ფორმულა და კიდევ ერთხელ ხაზი მინდა გავუსვა იმას, რომ დალინის ბრენდი ასოცირდება ნაზ მოვლაზე ბავშვთა პროდუქტებში. ამასთან ერთად წარმოდგენილი გვაქვს სეთები ბავშვებს, რომლებთაც უმეტესად ბავშვებში ხშირი არის სიმშრალისკენ მიდრეკილი კანი და დალინმა ამაზეც იპოვა გამოსავალი და დაამზადა საბავშვო ზეთები და მინდა ამასთან დაკავშირებითაც ხაზი გავუსვა იმას, რომ არ ტოვებს წებოვან ცხიმოვან შეგრძნებას გამოყენების შემდგომ. შეგიძლიათ როგორც დამატენიანებლადაც გამოიყენოთ და მასაჟის დროსაც საკმაოდ კარგი და კომფორტული გამოსაყენებელი. ეს რა პროდუქტია?
ეს არის თმის სპრეი. აი, ვისაც ხოვული თმა აწუხებს და დავარცხნის დროს ჭირვეულობენ ხოლმე, მათთვის არის იდეალური პროდუქტი, უფრო მეტად ამარტივებს თმის დავარცხნას და ამ პროცესს უფრო სასიამოვნოს ხსნის და ბავშვებიც აღარ აპროტესტებენ და შეფუთვაც მე მგონი ძალიან საინტერესო და ისეთი აქვს მიმზიდველი ბავშვებისთვის. ზეთებზე საუბრობდით წეგან და მინდა ვთქვა, რომ ზაფხულში აი ამ ზეთოვანი ფორმულის გამოყენება განსაკუთრებით კომფორტულია, რადგან ეს დამატენიანებლის სიცხე და სიმხურვალე კიდევ უფრო აწუხებთ ხოლმე ბავშვებს და ზეთს აქვს ისეთი სტრუქტურა, რაც აი ამ ჩახუთულობისას ვთქვათ შეგრძნებას ხსნის. ჩვენ ვსაუბრობდით, რომ 40 წელია, რაც ზოგადად ბაზარზეა. საქართველოს ბაზარზე რამდენი ხანია არის და ვთქვათ, რა გზას გადის იქამდე, ვიდრე PSP-ში მოხვდება. დაახლოებით თუ არ ვცდები 10 წელზე მეტი არის უკვე PSP-ში არის წარმოდგენილი და ეს პროდუქტები სანამ დაუშვათ ჩვენს თაროებზეც მოხდება და სანამ წარმოებიდან წამოვა ჩვენს ქვეყნამდე ძალიან ბევრ ტესტირებას გადის. რა თქმა უნდა, ყველა პროდუქტი დერმატოლოგიურად ტესტირებული არის და ევროპის პედიატრთა ასოციაციის მიერ აღიარებულია როგორც ბავშვთა მოვლის ყველაზე უსაფრთხო ბრენდი. რაც დრო გადის ალბათ თქვენს დაკურებულები ხართ და კვლევებიც პრინციპში ამას ადასტურებენ, რომ სულ უფრო მეტ ადამიანს აწუხებს ალერგია. და ალბათ განსაკუთრებით, როდესაც ჩვილებზე ვსაუბრობთ და ჯერ არ ვიცით, თქვათ, მისი კანი სენსიტიურია, შემდეგ საერთოდ არ ვიცით, როგორი რეაქცია შეიძლება ჰქონდეს კონკრეტულ კომპონენტზე და შემადგენელზე, აი ამ დროს ალბათ განსაკუთრებით აუცილებელია ვეძებოთ ჰიპოალერგიული პროდუქტები. რა თქმა უნდა, დალინის ყველა პროდუქტზე რაც შემიძლია ვთქვა და მის ჰიპოალერგიულობას რაც ადასტურებს, ეს არის, რომ არც ერთი პროდუქტი არ შეიცავს სილიკონებს, პარაბენებს, ქიმიურ დანამატებს, პარფიუმებს. მათი სურნელზეც მაგიტომ გავუსვი ხაზი, რომ აქვს ბუნებრივი და სისუფთავის დამახასიათებელი სურნელი, რადგან ნატურალურ კომპონენტებზე არის დამზადებული. ძირითადი კომპონენტი რა არის და გვირილის ექსტრაქტზე საკმაოდ ბევრი პროდუქტი არის დამზადებული და ეს როგორ ვთქვათ, ფრეშ სურნელი აქვს უფრო მეტად და სისუფთავის სიჯანსაღისკენ მიდრკიდია. და ვისაც არ გამოუცდია, ვთქვათ, ჯერჯერობით ეს ბრენდი, თქვენ როგორც აი ამ ბრენდის ამბასადორი, ასე ვთქვათ, და წარმოდგენი, აი რას ურჩევდით მშობლებს? პირველი პროდუქტი, რასაც მშობლებს ურჩევდი, რა თქმა უნდა, ეს არის დალინის უცრემლო შამპუნი, რადგან საკმაოდ კარგად ასუფთავებს თმას, საკმაოდ კარგი არომატი აქვს, რაც ყველაზე მნიშვნელოვანი არის ჰიპოალერგიული ბრენდი, არ წოს თვალებს, რაც ყველაზე მნიშვნელოვანი არის და ამასთან ერთად აი ნუში სპრეი, რაც ვთქვით თმისთვის, ძალიან კარგი პროდუქტი არის, ამარტივებს თმის დავარცხნას და ეს პროდუქტები არის პირველი, რაც შემიძლია დავუშვათ ამ ბრენდისგან ვურჩიო მომხმარებლებს. ამავე დროს დალინის სრუნავს მშობლებს და სულ იმედად ვფიქრობს, რომ მისი ბრენდის გამოყენება მეტად კომფორტული იყოს თითოეული მშობლისთვის და შეფუთვებითაც გვთავაზობს როგორც ეკონომ ესეთ დიდ შეფუთვებს, ასევე travel size-ებს და ეხლა სამოგზაურო სეზონი არის და აი პატარა ზომებით რაც გვაქვს ახლა წარმოდგენილი, საკმაოდ კომფორტული გამოსაყენებელია და თითქმის ყველა პროდუქტისთვის არის ეს travel size პროდუქტები წარმოდგენილი. ძალიან კარგი და ძალიან კარგია ის, რომ თუნდაც უცრემლო შამპუნი, თუნდაც თმის დავარცხნის სპრეი იმისთვის არის, რომ მხოლოდ ბავშვს კი არ გაუმარტივდეს, მშობელსაც გაუმარტივდეს, იმიტომ რომ ეს პროცესი ზიზღდებათ ბავშვებს, მერე გვიწევს რაღაცების გამოგონება, რომ თავიდან მივაჩვიოთ და ძალიან ბევრი, ასე ვთქვათ, წვალება გვიწევს ამისთვის და ძალიან კარგია, როდესაც არა მხოლოდ ვთქვათ ხარისხზე, შემადგენლობაზე, ჰიპოალერგიულობაზე და ასე შემდეგ ფიქრობს ბრენდი, არამედ იმაზეც, როგორ გაამარტივოს მშობლების ყოველდღიურობაც, რომელიც, როდესაც პატარა შვილი გყავს, საკმაოდ დატვირთული, აქტიური და ბევრი საზრუნავით არის სავსე. შეფუთვად ძალიან საინტერესოა ბავშვებს. საყვარელი წიწილა. უცრემლო შამპუნი რომელია? ეს არის თუ ეს რომ ვიცოდეთ შეფუთვითაც? აი ესენია შეფუთვით. ეს გამოიყურება ეს თავარი პროდუქტი როგორც თქვენ ახსენეთ. არის დალინისთვის, რომელმაც მისი პოპულარობა განაპირობა და შეფუთვით ძალიან საინტერესო და მიმზიდველი არის პატარებისთვის. სავარაუდოდ ეს იყო პირველი პროდუქტიც, რომელიც საქართველოში იყო შემოსული, ხო? ძალიან კარგი. მოკლედ, კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა. თეორემ რომ ყოველ პარასკევს, ესე იგი მეც და მარიამიც და ბევრი ახალბედა მშობელი და ბევრი მომავალი მშობელი, მოკლედ საინტერესო ინფორმაციას იღებს ხოლმე შეიგან და
ესე იგი უთრემულ შამპუნსაც მივაგენი, ეს ჩემი ერთ-ერთი ფავორიტ კივილი იყო და გაიცა ჩემ ყველა კითხვას მოკლედ. არა მხოლოდ შენი ვაშა, ბევრი მშობელი ამოიცნობს საკუთარ თავს. მადლობა თქვენ და მადლობა დალინს იმისთვის, რომ მთელი სეზონია, ასე ვთქვათ, არის შესაძლოა სხვადასხვა თემაზე ვსაუბრობთ, მაგრამ დალინი აი ამ თემების პარალელურად მოდიმოდ არის, ასე ვთქვათ, ჩვენთან და ჩვენს რუბრიკასთან.